მოგესალმებით ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერიათ ჯერ ტაროს არხი და სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ შემდგომში ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები, აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს ტაროსთან ვისაუბრებ ასეთ თემაზე. Როგორ შეძლებთ მის დაბრუნებას? Როგორ შეძლებთ მის დაბრუნებას? Ესე იგი, გაიშლება ტაროს კარტი სამ ვარიანტად. Თითოეულ ვარიანტზე იქნება დასმული რვა შეკითხვა. Პირველი ვარიანტი. Პირველი შეკითხვა. Თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. Მეორე, თქვენი ფიქრები მის მიმართ. Თქვენი ფიქრები მის მიმართ. Მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. Თქვენი სუსტი მხარეები, რამაც ვერ იმუშავა ამ ურთიერთობაში. Მეოთხე. მეხუთე, მისი სუსტი მხარეები, რისი გამოყენებაც შეგიძლიათ მისი დაბრუნებისთვის. მეექვსე, თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის. ეხლა. Ეხლა ამჯერად, ანუ რა ძალებს და რა მონდომებას ფლობთ? Რა ძალებს ფლობთ და რა მონდომება გაგაჩნიათ უბრალოდ? ეს არის მეექვსე. Მეშვიდე, რა ძალის ხმევას ითხოვს თქვენგან ეს ურთიერთობა აღდგენისთვის? მეშვიდე და მერვე ბოლო შეკითხვა, ეს არის ბრძოლა მამაკაცის დაბრუნებისთვის. Რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში? აი ეს. სქემა გამოიყურება აი ასეთნაირად. რვა შეკითხვა. პირველი შეკითხვა. თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. შეგახსენებთ. მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. Და ეს არის პირველი ვარიანტი. რვა შეკითხვა. Პირველი. თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. Როგორ გამოიყურება? თქვენი ურთიერთობა. Думили. Არც იქით, არც აქეთ. Და ფიქრი. Მეორე, თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენ აანალიზებთ ამ ურთიერთობას და შეიძლება ითქვას, რომ აი ამ ურთიერთობამ თქვენ დიდი გამოცდილება შეგძინათ. იცით რა არის? აი ამ ურთიერთობიდან გესმით, აი იმდენად დაგაფიქრა თქვენ ამ ურთიერთობამ, რომ აი თქვენ თვითონაც გრძნობთ, რომ რაღაც სულიერად გაიზარდეთ. ეს არის შეიძლება შეცდომები, ეს არის არაშეცდომები, ასე ვთქვათ, და ეს ზოგადად ყოველდღიური რაღაცა შთაბეჭდილებები. აი ამ ურთიერთობიდან მიღებული. თქვენ თავს გრძნობთ რაღაც უფრო სულიერად გაზრდილად. სულიერ რაღაც გამოცდილებებამ სიბრძნე შეგძინათ. მესამე, მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ ეხლა ამჯერად მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. Მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. ის დგას რაღაც გზაზე თქვენგან მოშორებით. Просто თქვენგან წასულია. Ამჯერად თქვენგან არის წასული და დგას რაღაც თავის გზაზე და როიტყვენ ეძებს კიდევ უკეთეს. აი როიტყვენ, აი არ რაღაცამ არ დააკმაყოფილა თქვენს ურთიერთობაში, ან შეიძლება მობეზრდა, შეიძლება მოწყინდა, შეიძლება რაღაც კონფლიქტს გაერიდა. მოკლედ რაღაცა მიზეზი არსებობს, რის გამოც ამ ადამიანმა აირჩია სხვა გზა და წავიდა სხვა გზაზე. მეოთხე.
Aba vnahod ekhla tkveni sust imkhareebi, ramats veri mushava am urtiertobashi. Aba vnahod ra aris is tkveni sisustebi, ramats veri mushava am urtiertobashi. Ai tkveni sust imkhareebi chemokargo ra aris. Ragatsa sakitkhebs tkven zalyan ughrmavdebodit. Ძალიან ამუქებდით. Ძალიან გიყვართ თქვენ ჩაღრმავება რაღაცა პრობლემებზე, რაღაცა საკითხებზე. Იცით როგორი ტიპი ხართ, რომ თქვენ არ შეგიძლიათ იოლად და მსუბუქად შეხედოთ რაღაცა მოვლენებს. Ყველაფერი უნდა გაამუქოთ, ყველაფერი უნდა დაამძიმოთ. Აი რო თქვენ ბუზისაგან რაღაცა სპილოს ქმნით. Გესმით? Სპილოს და ართულებთ სიტუაციებს. Ai sarit tkveni susti mkhare. Ramats zalin uarqopitat imushavo ai imushava am urtiertobashi. Meotkhe, mekhute urosurat, misi susti mkhareebi, risi gamoqenebats shegezliat misi dabrunebistvis. Aba vnakhot, misi susti mkhareebi, risi gamoqenebats shegezliat misi dabrunebistvis. Vnakhot. Misi susti mkhareebi. Შეიძლება ითქვას, რომ ის არ არის, იცით როგორი, მამაცი ადამიანი არ არის. Რაღაცა პრობლემების წინაშე, როცა დადგება ხოლმე, რაღაც წინაპლანზე იწევს მისი ემოციური ლაბილობა, მისი უნებისყოფობა. Გესმით? Აი ეს უნებისყოფობა, აი მივაგენით. უნებისყოფობა არის მისი სუსტი მხარე. Unebiscopopa. Man ragaț ver aitana am urtiertobashi. Da es aris, ai soret, ai stkveni tviseba. Rogorskit harit, ai țina arganze. Rom tkven qvelapers abukebt da mukperebshi uqurebs. Ragaça problemas ძალიან ისე აზვიადებთ და შეგიძლიათ უბრალო რაღაცაზე ძალიან იკამათოთ, იმსჯელოთ ძალიან ნეგატიურად და იცით რა, ზოგადად თქვენ პიროვნება ხართ, რომელსაც პოზიტივი აკლია, პოზიტივის დეფიციტი გაქვთ თქვენ, გესმით? Უფრო რაღაცა ნეგატიურად ხართ განწყობილი, ეს თქვენი ემოციებიდან გამომდინარე. Da, am pirovneba, იცით, ძალიან დამძიმებულად იგრძნო თავი თქვენთან მიმართებაში, აი ამ ურთიერთობაში, დამძიმებულად იგრძნო თავი. Შემდეგ, ეს არის მეხუთე და აბა ვნახოთ მეექვსე. Თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ეხლა. Აბა რა ძალები და მონდომება გაგაჩნიათ თქვენ ეხლა ამჯერად, რომ აღადგინოთ აი ეს ურთიერთობა. Აბა ვნახოთ რა ძალები და მონდომება. Tarok tavazobt ai aset ragatsas meditatsias rom tken tavebshi tken tavshi autsibot unda monakhot es tsalebi unda gandevnot tkveni tavidan tkveni kvetsnobieridan gindat tu tkveni kvetsnobieridan tkveni azromnebidan unda gandevnot qvelanari uarqopiti azrebi rats aris tkvenshi dabudebuli taros ai es arkanits tavazobt upro met pozitivs მეტი პოზიტივი, მეტი ხალისი, მეტი ბედნიერების შეგრძნება, გესმით? Მეტი წარმატებულობის შეგრძნება, თვით დაჯერებულობის შეგრძნება გაგლიათ თქვენ. Თვით დაჯერებულობა. Აი ეს არკანი შემოგევლია, აი გადაიღეთ, დასკრინეთ და იმუშავეთ თქვენს თავზე. Იმუშავეთ. Რაც შეიძლება მეტი პოზიტივი გამოიმუშავეთ და აი სწორედ აი ეს პოზიტივია. Ai pozitivuri energie bie da ai meti siquaruli meti khalisi meti gagimeba ritit tken shezlebt am pirovnebis upro dainteresebas da dabrunebas tken chovrebashi dakucha ori shekitva ra zalis khnevas itkhovs tkengan es urtiertoba agdgenistvis apa vnakhot ra zalis khnevas ratkmaunda zalis khnevas itkhovs რომ თქვენ უნდა განთავისუფლდეთ აი ამ შებოჭილობისაგან, თქვენი ემოციური მარწუხებისაგან, გესმით? Რომ თქვენ ხართ რაღაცა დაწკუნული, ვერ იხსნებით, უფრო მეტი ნეგატივია თქვენში და აი ეს ძალისხმევა არის სწორედ ის, რომ ჯერ თქვენ თავზე უნდა იმუშაოთ, უნდა განთავისუფლდეთ, უნდა გადევნოთ თქვენგან ეს ნეგატიური ჯოჯოები. Ნახეთ, შეხედეთ ფოტოზე
თქვენ სულში არის ძალიან ბევრი ნეგატიური აზრი დაგროვილი. Ნეგატივია თქვენ სულში დაგროვილი, გესმით? Საჭიროა რომ აი ეს ყველაფერი განდევნოთ და მოახდინოთ აი ამ ენერგიების ტრანსფორმაცია სათქვენოთ. Გააპოზიტიუროთ, გესმით? Აი ეს ნეგატიური მიდგომები, ეს თქვენი ნეგატიური აზრები გააპოზიტიურეთ. Gahtit upro metat pozitivuri, gamkhiarudit. Brzola mamakatsis dabrunebisvis, es ari bolo sasaubro tema, brzola mamakatsis dabrunebisvis. Ras girchevt taro? Ai am brzolashi, ras girchevt? Ra tkma unda, girchevt simsubukes, rom tkven iqot msubukat, ekhlave agixsnit, rasats nishans es. Ai amisi sapirispiro, amisi antagonisti კარტი არის აი ეს რომელიც ამ გამოჩნდა წეღან თქვენი სულიერი მდგომარეობა რომ ყველაფერს აბუქებთ ყველაფერს ამუქებთ სწორედ ტაროს რჩევა არის ამისთანა რომ თქვენ იოლად შეხედოთ მოვლენებს გესმით იოლად სუბუქად ნუართულებთ ყველაფერს ტარო გირჩევთ აი ამას რომ გამოხვიდეთ აი ამ სულიერი სიმძიმისგან გამოდით ამ სულიერი სიმძიმისგან ჩაიტარეთ მედიტაციები, თუ გინდათ ლოცვები, თუ გინდათ მედიტაცია, დაახლოვდით სამყაროსთან და მეტი პოზიტივი შეუშვით თქვენს გულში. Აი ეს არის პირველი ვარიანტისგან რჩევა და პროგნოზი თუ გნებართ. Ხო, აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. Შემდეგ მეორე ვარიანტი და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, როგორ შეიძლება მისი დაბრუნება. Ვნახოთ მეორე ვარიანტი რას გთავაზობთ. Თითოეულ ვარიანტში არის 8 საკითხი, 8 თემა, 8 კითხვა ტაროსთან. Როგორ შეძლებთ მის დაბრუნებას? Აბა ვნახოთ. Პირველი. Თქვენი ურთიერთობა დღეისათვის, თქვენ ორის ურთიერთობა დღეისათვის, აბა როგორ გამოიყურება? Მეორე. Თქვენი ფიქრები მის მიმართ. მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. Შემდეგ მეოთხე, თქვენი სუსტი მხარეები, რამაც ვერ იმუშავა ამ ურთიერთობაში, ანდა თუ გინდათ უარყოფითად იმუშავა, უფრო სწორად, უარყოფითად იმუშავა ამ ურთიერთობაში. Მეხუთე, მისი სუსტი მხარეები, რისი გამოყენებაც შეგიძლიათ მისი დაბრუნებისთვის. Მეექვსე, თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ეხლა ამჯერად რა ძალებს ფლობთ რომ ეს ურთიერთობა აღდგეს. აღდგეს, დიახ. მეშვიდე ეს არის რა ძალის ხმევას ითხოვს თქვენგან ეს ურთიერთობა აღდგენისთვის. მეშვიდე და მერვე ბრძოლა მამაკაცის დაბრუნებისთვის. Რას გირჩევთ ტარო? Პირველი. თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. Შეგახსენებთ თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Ვსაუბრობთ თემაზე, როგორ შეძლებთ მის დაბრუნებას. Ეს არის მეორე ვარიანტი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ატვირთული აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და თუ გინდათ პირდაპირ ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. Პირველი. Თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. Აბა ვნახოთ, თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. Თქვენი ურთიერთობა დღეისათვის განიცდის კრახს და რღვევას. Მეორე. თქვენი ფიქრები მის მიმართ. Მე მინდა გაჩვენოთ აი ეს პირველი. Ნახეთ, როგორი ფაქტიურად კატასტროფა. ოკეი, ხო ხედავთ, როგორი შინაარსია არგანზე. Ხო. Ეს იყო იმ შეკითხვა თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. Აი ასე გამოიყურება. Მეორე. თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენი ფიქრები მის მიმართ. აბა როგორია თქვენი ფიქრები მის მიმართ? თქვენ ფიქრობთ ინტენსიურად ამ პიროვნებაზე. Შეიძლება ითქვას ვერაფერს ვერ აკეთებთ, რომ არიფიქროთ ამ პიროვნებაზე. ეს ფიქრები იმდენად ძლიერია თქვენში. Იმდენად ძლიერია, რომ აი შეიძლება ითქვას, აი მოშლილი ხართ ფსიქოემოციურ დონეზე.
მესამე, მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ, ეხლა, ამჯერად. მისი ფიქრები და ლტოლვა. Შეიძლება ითქვას, ეს პიროვნება ამ ურთიერთობიდან არის რაღაცა ტრავმირებული, ცით, ის ფიქრობს და ანალიზებს ამ ურთიერთობას. Ну, რა იყო ეს? Მეოთხე, თქვენი სუსტი მხარეები ამ ურთიერთობაში. Თქვენი სუსტი მხარეები ამ ურთიერთობაში. Თქვენ ვერ შეძლებთ ამ ურთიერთობის, რომ იყვნენ სწორად წარმართვა. Ვერ შეძლებთ. Რასაც აი ითხოვდა სამყარო თქვენგან, თქვენის არ აღმოგაჩნდათ. Რაღაც აქ იყოს საჭირო სიბრძნე, აქ იყოს საჭირო თქვენი რაღაც მომხიბვლელობის შენარჩუნება. Რითიც მოხიბლეთ თავიდან აი ეს პიროვნება, ხო? Მერე და მერე თქვენ ეს მომხიბვლელობა რაღაცნაირად გაცრიცეთ. გაუფასიურდა ამ პიროვნების თვალში. ხო გესმით? Მეხუთე, მისი სუსტი მხარეები, რისი გამოყენებაც შეგიძლიათ მისი დაბრუნებისთვის. Აბა ვნახოთ. Მისი სუსტი მხარეები. Ეს პიროვნება საკმაოდ უნებისყოფოა, მინდა გითხრათ. Შეიძლება ითქვას, რომ აი მას სჭირდება სულ ძალისხმევა თავის თავზე. Რაღაც თვით კონტროლი აქვს დაწესებული. Შეიძლება რაღაცა მომენტებში რაღაცა ისეთი აბსურდული რაღაცა ჩაიდინოს, რომ მერე წავიდეს და თქვას, რომ ვაიმე, ეს როგორ გავაკეთე. Რაღაც არის აფექტური, არის მომენტებში აგრესიული და აი ცით რა არის, აი ეს თვითკონტროლი ძალიან ღლის ამ ადამიანს, ძალიან ფიტავს შეიძლება ითქვას. Ძალიან ადვილია მისი გატეხვა და აბა ვნახოთ, ვნახოთ აბა შემდეგ, ეს არის მე რამდენი კარტი, მეხუთე, ხო? Თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის. Აბა ვნახოთ, რამდენად არსებობს თქვენში ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის. Რა თქმა უნდა, არსებობს თქვენში ეს ძალები და მონდომებაც. Და მოდით აბა მეშვიდე შეკითხვა არის ასეთი: რა ძალისხმევას ითხოვს თქვენგან ეს ურთიერთობა აღდგენისთვის? Ანუ რა არის საჭირო, ხო? Რა ძალებს ითხოვს? Აქაც საჭიროა, აი ნახეთ რა ძალებს ითხოვს, ნახეთ. Აქაც საჭიროა მედიტირება გააკეთოთ, მედიტაცია გააკეთოთ და როი თქვენ აი ძალებს უხმოთ სამყაროდან, სამყაროდან უხმოთ ძალებს, რომ წინამძღოლობა გაგიწიოთ აი ამ ძალებმა, ზეციურმა ძალებმა. წინამძღოლობა. თქვენ უნდა გაძლიერდეთ თქვენს თავში, უნდა გაძლიერდეთ თქვენ თავის რწმენა უნდა გქონდეთ და აი ეს შეცდომა, რაც თქვენ ამ ურთიერთობაში დაუშვით, რომ გაუფასიურდა თქვენი ურთიერთობა, უფრო საინტერესოდ წარმოაჩინეთ თავი მის თვალში. გესმით? თქვენს თავზე იმუშავეთ, უფრო საინტერესოდ თქვენს თავს შეეკითხეთ. ყველაფერზე პასუხი არის ჩვენშივე. რაში დაუშვით შეცდომა? გესმით? შეეკითხეთ ეს, დაუსვით თქვენ თავს ეს შეკითხვა. რაში დაუშვით შეცდომა? აი ამ ურთიერთობაში. აუცილებლად მიაგნებთ პასუხს. აუცილებლად. როცა თქვენ გაიხსენებთ მის ფსიქოტიპს, რომ აი ასეთი ბიჭი იყო, ასეთი ადამიანი იყო და თქვენ კი ასე მოიქეცით, ასე, აუცილებლად მიაგნებთ აი სწორ პასუხს, რამაც მიიყვანა თქვენი ეს ურთიერთობა რღვევამდე. Შემდეგ და ბოლო მერვე საკითხი, ეს არის ბრძოლა მამაკაცის დაბრუნებისთვის, ტაროს რჩევა. აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო? აი რას გირჩევთ ტარო? ტარო გირჩევთ, ჩემოკარგო, რომ აი ეს ურთიერთობა, ეს ერთი ეტაპი, რაც დასრულდა თქვენ ცხოვრებაში, ხო, ეს მიიღოთ როგორც როიტყვენ რაღაცა ეტაპის მართლაც დასრულება. Თქვენი შეცდომებით, შეცდომების გამო ეს დასრულდა, ხო? მაგრამ ეხლა იწყება თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი და გეძლევათ საშუალება, რომ იბრძოლოთ. Გაქვთ ამისთვის ძალები, გაგაჩნიათ და უკვე ინფორმაციაც მიღებული გაქვთ, როგორ იბრძოლოთ ამისათვის. Და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი. Თუ თქვენ რა თქმა უნდა გიღერთ ამ პიროვნების დაბრუნება. Თქვენ შეგიძლიათ. თქვენ შეგიძლიათ ამ პიროვნების დაბრუნება. Ახალი ინტენსივობით, ახალი საინტერესო
როიტყვენ გარდასახვა უნდა მოახდინოთ თქვენ. Სწორედ ისეთი, როგორიც აი ამ პიროვნებას მოეწონებოდა. Და არა ისეთი, თქვენ როგორც აი ამ ურთიერთობის რღვევის დროს იყავით გაუფასიურებული, უინტერესო, როიტყვენ წაკითხული წიგნი. Ხო გესმით? Ეს თქვენ შეგიძლიათ. Კარგით, ეს იყო მეორე ვარიანტი. Ai ak minda am variant idan IS da screenot da shegizlet gaaketot amaze meditatsia rom tken shezlot ganvitareba upro metat mumkhibleli upro metat pozitiuri upro metat saintereso khali gaxtet mis tvalshi ogesmit da intereset es tken shegizliat აი ასეთია ინფორმაცია ტაროს აი ამ ვარიანტიდან. Შემდეგ, ესე იგი გავშალეთ ჩვენ ორი ვარიანტი, ხო? ეხლა დაგვრჩა მესამე ვარიანტი და საუბრობთ ასეთ თემაზე. Როგორ შეძლებთ მის დაბრუნებას? Აბა ვნახოთ რა ინფორმაციას ფლობს ტარო თქვენთვის. Როგორ შეძლებთ თქვენ მის დაბრუნებას, რომელზედაც თქვენ ყოველდღე ფიქრობთ? Ყოველდღე და ვერ მიგიგნიათ, ხო, აი ამ რაღაც გასაღებისთვის და თქვენ თავს ეკითხებით, როგორ შეგიძლიათ მისი დაბრუნება? Რეკავთ არ პასუხობთ, მესიჯებით არ პასუხობთ, დაბლოკათ თქვენი ნომერი, დაბლოკათ თქვენი მესენჯერი, ყველაფერი, ხო? Აი როგორ შეგიძლიათ, აბა ვნახოთ. Რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის? Აბა ვნახოთ. Პირველი თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. Აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება დღეისათვის თქვენი ურთიერთობა. Მეორე. თქვენი ფიქრები მის მიმართ. მეორე. მესამე. მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. ბატონო. მეოთხე. თქვენი სუსტი მხარეები, რამაც ვერ იმუშავა ამ ურთიერთობაში. Მეხუთე. Მისი სუსტი მხარეები, რისი გამოყენებაც შეგიძლიათ მისი დაბრუნებისთვის. Მეექვსე. თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ეხლა ამჯერად. Მეშვიდე. Რა ძალისხმევას ითხოვს თქვენგან ეს ურთიერთობა აღდგენისთვის? Მერვე. ბრძოლა მამაკაცის დაბრუნებისთვის. Ტაროს რჩევა. Აი ესე. ეს არის მესამე ვარიანტი და გამოიყურება ასეთნაირად. Სანამ მესამე ვარიანტზე დავიწყებდე ინფორმაციის წაკითხვას, გამოიწერეთ ტაროს არხე, შემოკარგებო, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული. გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ შემდგომში აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები. Და აგრეთვე პერიოდულად ჩატარებული ასეთი პირდაპირი ჩართვები, პირდაპირი ეთერი, სადაც თქვენ საშუალება მოგესმათ მხოლოდ ერთი შეკითხვის დასმის და ინფორმაციის მიღების, აი რო თქვენ ტაროდან. Აგრეთვე არ დაგავიწყდეთ დალაიქება ვიდეოსი, რაც ერთგვარი მადლიერების გამოხატვა იქნება თქვენგან. Და რაც ესიამოვნება ტაროს როგორც ენერგეტიკულ დონეზე. Რამდენადაც თქვენ აი ასეთნაირად სხვანაირად თქვენ გამოხატვის საშუალება არ აქვთ, ამიტომ დალაიქეთ. Კარგით, ეს არის მესამე ვარიანტი და პირველი თქვენი ურთიერთობა დღეისათვის. აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობა დღეისათვის როგორ გამოიყურება. თქვენი ურთიერთობა დღეისათვის გამოიყურება ასეთნაირად, თითქოს მშვიდობიანი. შვიდობიანად გამოიყურება, აბა ვნახოთ რა პრობლემაა. Შემდეგ მეორე, თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენი ფიქრები არის, რო ვთქვენ, აი მინდობილი ხართ ცხოვრებაზე და ურთიერთობაზე და შეიძლება ითქვას, კმაყოფილი ხართ თქვენი ფიზიკური გარეგნობის თუ აი იმისი იმ ურთიერთობის, რაც გაქვთ დღეს. Ცოტა არ იყოს შენელებულად კი მიმდინარეობს ეს ურთიერთობა, რაღაცა გინდათ თქვენ ამ ურთიერთობიდან მეტი თითქოს. აბა ვნახოთ მისი ფიქრები და ლტოლვა თქვენს მიმართ. Აბა ვნახოთ როგორია მისი ფიქრები და ლტოლვა.
მისი ფიქრები და ლტოლვა. ო, როგორი თვითკონტროლი აქვს დაწესებული თავის თავზე, რომ ბოლომდე არ გაიხსნას. Ბოლომდე ეს პიროვნება თქვენ თავს არ გაჩვენებთ. Მეოთხე, თქვენი სუსტი მხარეები, რამაც ვერ იმუშავა ამ ურთიერთობაში. Თქვენი სუსტი მხარეები, რამაც ვერ იმუშავა ამ ურთიერთობაში. Აბა ვნახოთ. Თქვენი სუსტი მხარეები. Ისეთ რა არის, თქვენ თითქოს მეტი გინდათ ამ ურთიერთობიდან. Მეტი გინდათ და აი მეც ვერ ღებულობთ და ეს არის თქვენი ოცნებაც. Შეიძლება ითქვას, აი ეს გასუსტებთ თქვენ. Აი ამ ხრივ სუსტად გამოიყურებ. Ვერაფერს ვერ აკეთებთ აი ამ ურთიერთობიდან. Უფრო მეტის მიღწევას ვერ ახერხებთ, ხო გესმით? Ამ დროს მეტი გინდათ. Ეს არის თქვენი სუსტი მხარე. Და ვერ იმუშავა ამან, აი რაღაცა ვერ შეძელით, ამაზე მეტი. Მეხუთე, მისი სუსტი მხარეები, რისი გამოყენებაც შეგიძლიათ მისი როიტყვენ აი თქვენს ინტერესებზე რო წამოიყვანოთ, აბა ვნახოთ. მისი სუსტი მხარეები. Მას აქვს სუსტი მხარეები, როიტყვენ აი აკლემის პოზაშია. ხო გესმით? Აი ეხლავე აგიხსნით. Ის მაყოფილია დღევანდელი აი ამ ურთიერთობით, როგორც არის და ამაზე მეტი მას უბრალოდ იცით რა არის, ამისი ამაზე ფიქრიც ეზარება. ამაზე ფიქრიც ეზარება, თუ თქვენ არ შეახსენეთ, თუ თქვენ არ დააძალეთ და თუ თქვენ არ უკარნახებთ. Ხო გესმით? Მას უნდა უკარნახოთ. Აი დაუშვათ ქალებს რაღაც ურთიერთობიდან უნდათ ხოლმე რომ მამაკაცდან მიიღონ ესეთი თანხმობა, მაგალითად ცოლ-ქმრულ ურთიერთობაზე, დაკანონებაზე, დაოჯახებაზე. ხო გესმით? Აი ამ შემთხვევაში ეს კაცი ასეთ ურთიერთობაზე არ ფიქრობს. ის კმაყოფილია ამ ურთიერთობის, ხო გესმით? Და ამიტომ საჭიროა თქვენი ძალისხმევა. Თქვენი, თქვენ უნდა ძალიან ისე დიპლომატიურად, ძალიან ტექნიკურად, რომ აი დრო და დრო ლამაზად და არა ძალდატანებით, ლამაზად შეაპაროთ, რომ აი როგორ მომბეზრდა აი ასეთი ურთიერთობა, მოდი რა უფრო გავილამაზოთ ჩვენი ურთიერთობა, დავოჯახდეთ, ან მოდი რა ჯვარი დავიწეროთ, ან რაღაცა. რაღაც აი ასეთნაირად, ხო გესმით? ქალს აქვს ეს უნარები. Ეს ხრიკები, ქალი შეიძლება სუსტია ფიზიკურად, მაგრამ კაცზე მეტი დიპლომატია გააჩნია. ვნახოთ აბა შემდეგ რა ხდება. მეექვსე. თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ეხლა. აბა რამდენად გაგაჩნიათ თქვენ ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის? ამ ურთიერთობის აღდგენისთვის კი არა, და უფრო სწორად შენარჩუნებისთვის. ესე იგი, ამ ვარიანტში მე ვხედავ, რომ უბრალოდ არის ურთიერთობა, მაგრამ ეს პიროვნება არ ფიქრობს უბრალოდ თქვენთან, აი რაღაც ურთიერთობის დაკანონებაზე თუ ჯვრისწერაზე თუ აი დაოჯახებაზე არ ფიქრობს, გესმით? Და ამიტომ ესე იგი, თქვენი ძალები და მონდომება ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ასეთია. თქვენ ხართ მინდობილი ამ ურთიერთობაზე, როიტყვიან აი როგორც ცხვარივით. ცხვარივით და კი რაღაცა იმედი გაქვთ, რომ რაღაც ლამაზი ურთიერთობაა, კი, მესმის, კარგად გრძნობთ თავს, მაგრამ თქვენ თუ ასე გააგრძელებთ, ვერ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, ჩემო კარგო, მინდა გითხრათ. Ვერ განვითარდება თქვენი ასეთი მონდომებით. თქვენ იჩენთ რაღაც უბრალოებას, კმაყოფილი ხართ და აი ამ რაღაცა აი მატერიალურ დონეზე, ფიზიკურ დონეზე აი ამ ურთიერთობის კმაყოფილი ხართ. Რა ძალისხმევას ითხოვს თქვენგან ეს ურთიერთობა, რომ ისე წარიმართოს, როგორც თქვენ გინდათ? Რა ძალისხმევას ითხოვს? ითხოვს, ჩემო კარგო, ითხოვს. თქვენგან ძალისხმევას ითხოვს. როგორ არ ითხოვს? თქვენ შეგიძლიათ აი ამ არკანზე გააკეთოთ მედიტაცია და ამაზე თქვენ პასუხს მიიღებთ, როგორ უნდა მოიქცეთ. ისევ კარნახობთ თქვენ ეს არკანი, რომ თქვენ უნდა გამოიჩინოთ, როიტყვიან აი მეტი დიპლომატია ამ პიროვნებასთან, თორე ის ისე მოიბეზრებს ამ ურთიერთობას და ჩვენი ერთხელს გეტყვით, რომ მოდი რა დავშორდეთ, გესმით? ამიტომ თქვენ უნდა საინტერესო წინადადება შეაგდოთ ამ ურთიერთობაში და უნდა უთხრათ, რომ მოდი რა გავილამაზოთ ეს ურთიერთობა,
Da, da, voi ce ați trimis rost. Sfatul a pieri băușe minda, ai esro utcrat. Băușe minda, șingan, slăbi gadis, dro gadis da. Șuili minda, ce musi harulo, ce musi varulo, ai ragat, ai seti mitcomit. Da, meșvite, puțola mama cătis da brune bistuist, aros rceva, abă vnaho, da razgir rcevt, aro. Nahet, aro gircevt, rom ciao hrmaldet, kvens, kvet snobi ers. Gaukt didi potențiali, gaukt tkven, rom iseț armartot es urtiertoba, rogoc tkven gindat, didi potențiali gaukt. Sam arodan tanat gomac, kvet snobierits, arnahopt, iam sor nabijeps, da moiketit ise, rogoc tkveni kvet snobierik, arnahopt, tkvenim parveli angelozebi, tkveni zeciurim parveli masavleblebi. Ai aseti iqo es mesame varianti chemokargebo gisurobt bedinierebas kargat qopnas jamtelobas da ravitsi qtis mparvelobas gaishala sami varianti temaze rogor shezlebt mis dabrunebas nu mesame varianti iqo chota ganskhovebuli აქ უბრალოდ ურთიერთობა ჩანდა, რომელიც უნდა განვითარდეს ისე როგორც თქვენ გინდათ. Კარგით, ესე იგი ჩვენი საჯარო გაშლა მიუახლოვდა დასასრულს, გაიშალათ არო სამ ვარიანტად და ვისაუბრეთ თემაზე, როგორ შეძლებთ მის დაბრუნებას. მოწონების შემთხვევაში დალაიქეთ ვიდეო, ჩემოკარგებო, რაც ერთგვარი მადლიერების გამოხატვის საშუალებას მოგცემთ თქვენ ტაროს მიმართ. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ შემდეგში აი ასეთი ამდაგვარი ტაროს საჯარო გაშლები. Da, agretoe pirdapiri, chartve, pirat, periodul, imarteba, home, taros, arhse. Aset nerat minte, tagem și dobot, gisurot, elaperi, argi, hutis parolaba, mama va șehuetrat.